მაშინ როდესაც საზოგადოება ელის რომ და არ კარგავს იმედს რომ ოპოზიცია უფრო მეტ საერთო ენას იპოვის ერთმანეთთან ხდება სულ პირიქით და უფრო მეტი და მეტი განსხვავება არის სახეზე. განსხვავებები რომელიც ყველანაირ მოლოდინს ხდება და ფაქტობრივად ცენტრალურ საკითხებს ეხება თან ეს არ არის რაღაცა მეორეხარისხოვანი საკითხები. რა შეგიძლიათ უთხრათ აი ამ პოზიციაში, ამ მოლოდინის მქონე და კიდევ ერთხელ იმედგაცრუებულ აუდიტორიას. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. დიდი იმედი მაქვს, რომ ლელო, რომელიც როგორც თავად აცხადებენ, არის მსჯელობის პროცესში, აუცილებლად ჯანსაღ პოზიციას და გადაწყვეტილებას მიიღებს საბოლოო ჯამში, რაც კიდევ ერთხელ აგვაცილებს თავიდან მორიგჯერ საზოგადოებრივ ფრუსტრაციას და იმედგაცრუებას და დაასუსტებს რეჟიმს. თქვენ ახსენეთ ერთობა და ჩვენი კოალიცია ცვლილებისთვის, ისე როგორც ჩვენი ლიდერები, სულ ვიძახდით, რომ აი ამ ძალიან მძიმე კრიზისულ ფონზე და ამ ბრძოლაში რეჟიმის წინააღმდეგ ოპოზიციურ პარტიებს უნდა ქონდეთ რამოდენიმე მახასიათებელი იმისათვის, რომ ეს ბრძოლა იყოს წარმატებული. ეს არის თანმიმდევრულობა, ძალიან მნიშვნელოვანია, რეჟიმთან არ თანამშრომლობა არც ერთ პირობაში და ერთიანობა. იმიტომ რომ ერთიანობის შემთხვევაში ერთიანობა გადამწყვეტი არის განსაკუთრებით ისეთი მნიშვნელოვანი ინსტრუმენტების გამოყენებისას, როგორც არის თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობა. თვითმმართველობის არჩევნები უბრალოდ ერთი რიგითი არჩევნები არ არის, ან რიგითი პოზიციონირების ამბავი არ არის. ეს არის ინსტრუმენტი და ბერკეტი ოპოზიციური პროდასალური პარტიების ხელში, ვინც არიან დღეს რეჟიმთან ბრძოლის ავანგარდში რეალურად, რომ რეჟიმი კიდევ უფრო დაასუსტონ, როგორ დაასუსტონ, არ თანამშრომლობით და არ აღიარებით ამ შემთხვევაში. როდესაც ერთობაზე გვაქვს საუბარი, მე მინდა შევახსენო როგორც მოსახლეობას პირველ რიგში და შემდეგ უკვე ძლიერ საქართველოს, ხო, კოალიციურ ერთობას, პარტია ლელოს და მამუკა ხაზარაძის განცხადებას მინდა გამოვეხმაურო. ჩვენ ყოველთვის ვიყავით ერთობის მომხრე და არ არსებობს ფორმატი, სადაც ჩვენ კოალიციას არ მიუღია მონაწილეობა, იმიტომ რომ ერთ-ერთი დაკვეთა საზოგადოება, რასაც ითხოვდა ამ პროცესებში, იყო მართალია ერთობის ჩვენება. და ამ ფორმატში ჩვენ 31 მარტის შემდეგ იცით რომ დავტოვეთ ის ფორმატი, რომელსაც ერქვა ეგრეთ წოდებული სალომე ზურაბიშვილის ხო პრეზიდენტის ფორმატი. რა გახდა ამ ფორმატის დატოვების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, ხომ? ეს იყო როგორც გახარია საქართველოს პარტიის, ასევე ლელოს პარტიიდან არაერთგვაროვანი პოზიცია და გაუცხადებელი პოზიცია, რაც ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს ტოვებდა და გუნდოვანებას ზუსტად თვითმმართველობის საკითხებზე. ეს საკმაოდ ძველი თემაა. ეს არის თემა, რომელიც თქვენ გავლილი გაქვთ, მოთელილი გაქვთ პარტნიორ ოპოზიციურ გაერთიანებებთან და რომელზეც უკვე იცოდით, რომ ასეთი განსხვავება არსებობდა, უბრალოდ ეხლა ამოვიდა ზედაპირზე და ეხლა ითქვა ღიად და ხმამაღლა? პოზიცია, რომელსაც გახარიას პარტია და ლელო აფიქსირებდა, პრინციპში ნათელი იყო. იმიტომ ისინი ამბობდნენ, რომ შვიდით ადრე ამ საკითხზე საუბარი იყო მხოლოდ სუსის ინტერესებში, ქართული ოცნების ინტერესებში რეალურად. რატომ შეიძლება ხა ამას კონდეს თავისი რაღაცა საფუძველი ამის თქმას, რომ ამ წუთისთვის განსხვავებებზე საუბარი ნაადრევია. ეს იყო თქვათ ნარატივი, მაგრამ ოდესღაც დგება დრო, როცა ეს უნდა თქვა და როგორც ჩანს, ეხლა ახლა დადგა მათთვის ეს დრო. ლელოს ამ განცხადების ფონზე, რაც რამოდენიმე დღის ეთერში გავიდა, ხო, რაზეც მათმა გენდივანმა ისაუბრა, ამ შემთხვევაში უკვე გასაგები იყო, რისთვის რატო აპელირებდა და რატო პოზიციონირებდა ლელო ასე. ერთი რამის თქმა შემიძლია, რომ თუ ჩვენ იმ პოზიციაზე ვართ და იმ პოზიციას ვაფიქსირებს, რომელიც არ აწყობს ქართულ ოცნებას და ამ შემთხვევაში რა არ აწყობს ქართულ ოცნებას არ აწყობს ოპოზიციის არ მონაწილეობა არჩევნებში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ რამე უნდა დღეს ქართულ ოცნებას ყველაზე მეტად, ეს არის თვითმმართველობის ეგრეთ წოდებულ არჩევნებში პროდასალური პარტიების ხილვა. იმიტომ ეს არის რეჟიმის ლეგიტიმაცია. შესაბამისად, ჩვენ პროდასალურ პარტიებს თუ გვექნებოდა მკაფიო პოზიცია, რომ ჩვენ იმ დათქმების შეუსრულობის შემთხვევაში, რაც არის პოლიტპატიმრების გათავისუფლება, ვადამდელი არჩევნების, ანუ ახალი საპარლამენტო არჩევნების ჩატარება, აი ამ მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში ჩვენ თუ არ ვიღებთ მონაწილეობას თვითმმართველობის არჩევნებში, არ ვიღებთ მონაწილეობას. აი ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ ამაზე ლელომ თავის დროზე უარი განაცხადა. და თქვა რომ ამისთვის დრო და სივრცე კიდევ არსებობს. მაგრამ აქ არსებობს, მაიკაცრავად შეგაწყვეტინებთ, აქ არსებობს ასეთი მოსაზრება, რომ არჩევნების გარეშე პარტიები კვდებიან ფაქტობრივად. მათ შორის დაფინანსების საკითხები არის კიდევ მოყვება ამ პროცესს, პარტიები ფაქტობრივად კოტრდებიან ფინანსურადაც და პოლიტიკურადაც. აი ამის საპირწონე არგუმენტი არსებობს თუ არა? ცალსახად. ეს არ იქნება და ვერ იქნება არგუმენტი იმისათვის, რომ ლეგიტიმაცია მიუცეთ ქართულ ოცნებას და
იმისათვის რომ ნორმალიზება მოვახდინოთ იმ ყველაფრის დღეს რაც ქვეყანაში ხდება და რა ხდება დღეს ქვეყანაში დღეს ხელისუფლება მიტაცებული აქვს ივანიშვილს როგორ შეიძლება ვისაუბროთ ერთ და ორ დეპუტატზე რეალურად მართლა ერთი და ორი დეპუტატის გაყვანაზე არის კონკრეტულ მუნიციპალიტეტებში საუბარი და ყველა მუნიციპალიტეტშიც ვერა ისი არის თვითმმართველობის კოდექსში შეცვლილი ლელოს ლიდერმა ერთ-ერთმა რომელიც ამ სტუდიაში იყო კვირის ფორმულის რომლის შემდეგაც ეს საკითხი გააქტუალურდა რომლის განცხადებების შემდეგაც თქვა რომ თბილისის მოგების შანსები არსებობს ხო აი აუცილებლად გამოვეხმაურებ მაგას მაგრამ როდესაც პარტიებზე ვსაუბრობ და ეგოცენტრულ პოლიტიკურ მიდგომას ვამჟღავნებ ამ შემთხვევაში რომ პარტია გვაქვს გადასარჩენი ორგანიზაციული სტრუქტურები გვაქვს რეგიონებში გადასარჩენი და ასე შემდეგ დიახ ეს ნამდვილად არის გამოწვევა ნამდვილად არის დაფინანსების საკითხი გამოწვევა ყველა ოპოზიციური პარტიისათვის მაგრამ ჩვენ ახლა ზეპარტიული ამოცანები გვიდგას ქვეყანაში რეალურად და ეს ზეპარტიული ამოცანის მიღწევა რომ ქვეყანა გადავარჩინოთ და გამოვტაცოთ რეჟიმს რამენაირად ეს ძალაუფლება ხომ ამ სიტუაციას ბოიკოტი როგორ არის ახლა მე ვეცდები რომ თქვენ გაგიწევთ ოპონირება ბოიკოტი როგორ არის გადარჩენის გზა ეს იცის თუ არა აუდიტორიამ არგუმენტირებულად დასაბუთებულად და უფრო ცხადად ვიდრე აი არჩევნებში მონაწილეობის თემა კი ბატონო დღეს რამემ თუ შექმნა ქვეყანაში კრიზისი რეალურად ხომ რა მოგვიყვანა ამ სტატუს კვომდე რომ ქართული ოცნების ეგრეთ წოდებული ხელისუფლება რომელსაც არ აქვს ლეგიტიმაცია არც ქვეყნის და არც ქვეყნის შიგნით და არც ქვეყნის გარეთ განიცდის ძალიან მძიმე კრიზისს აი ეს კრიზისი რა მოიტანა ეს კრიზისი მოიტანა ბოიკოტმა რა ტიპის ბოიკოტმა როდესაც საპარლამენტო არჩევნების მიტაცებული საპარლამენტო არჩევნების შემდეგ პროდასავლური პარტიები არ შევიდნენ და ბოიკოტი გამოუცხადეს პარლამენტს ხომ მართალია ჩვენ რო შევსულიყავით პარლამენტში და დღეს იქ მჯდარიყავით ხომ ეს კრიზისი ქვეყანაში ხო განმხტული იქნებოდა და რეალურად ლეგიტიმაცია ექნებოდა ქართულ ოცნებას მიცემული ეს ერთი როდესაც უარი ვთქვით საპარლამენტო დაფინანსებაზე ამითაც ბოიკოტი გამოუცხადეთ რეჟიმს და თქვით რომ ჩვენ არ გაღიარებთ და შესაბამისად არ ვაღიარებთ სკეპტიკოსი კითხავთ ახლა რომ რა მოიგეთ ამით სად არის ახლა საპროტესტო მოძრაობა სად არის მუხტი და სად არის მოგებული პოლიტიკური პროცესი ოპოზიციის მხრიდან დრას მოიგებდით შესულით. მოდით მაშინ ესე დავსვათ შეკითხვა. ქვეყანა მოიგებდა შესულით? ერთადერთი ვინც მოიგებდა ამ პარლამენტში შესულით იქნებოდა ქართული ოცნება, რომელიც ძალიან დიდხანს გაიხანგრძლივებდა კიდევ ხელისუფლებაში ყოფნას, ხომ? მოვიგეთ ის, რომ დღეს რეჟიმი არ არის აღიარებული არც ერთი პარტნიორის მიერ და უდგას უმძიმესი და უმწვავესი კრიზისი, რომელიც აწუხებთ მათ თავად, ხომ? ყავს უამრავი დასანქცირებული თანამდებობის პირი, დაწყებული სასამართლო კლანის წევრებიდან დამთავრებული ძალოვანი ხომ მათ ოჯახის წევრებს და მათ ეს არ იქნებოდა ეს მნიშვნელოვანი თქვენი აზრით. ცალსახად არ იქნებოდა ეს შედეგი. ცალსახად როგორ წარმოგიდგენიათ რომ ვითანამშრომლოთ იმ ძალასთან რომელიც ქვეყანის ისტორიულ არჩევანზე და კონსტიტუციით გარანტირებულ არჩევანზე ამბობს უარს და მიდის ქართველი ხალხის წინააღმდეგ. არჩევნებში შესვლა ნიშნავს იმას ნიშნავს რეალურად რომ ნორმალიზებას ვახდენთ ყველაფრის. რეალურად ესე იგი ქვეყანაში კრიზისი არა გვაქვს და ჩვენ ვიცით რომ კი პრობლემა აქვს მაგალითად CSKO-ს პრობლემა კი არა CSKO მიტაცებული არის რეალურად არჩევნები CSKO-ს მიერ არის გაყალბებული ხომ თვითმმართველობის კოდექსი რომელიც არალეგიტიმურმა პარლამენტმა შეცვალა იმასაც თანხმდებით ხომ არალეგიტიმური პარლამენტის პრეზიდენტის მიერ დანიშნულ არჩევნებში შევდივარ და ასე შემდეგ. ეს აღიარება და ნორმალიზებაა ყველაფრის და მორალურ მხარეს და ასპექტს რომ თავი დავანებოთ რომ ამ პროცესში მაგალითად ჩვენი კოალიციის მესამე ლიდერს ალბათ მომავალ კვირას დააპატიმრებენ კარგად იცის საზოგადოებამ ზურა ჯაფარიძეს და ნიკა მელიას უკვე შეფარდებული აქვს წინასწარი აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა ხომ კიდენა ნიკა მელიას მეორე სისხლის სამართლის საქმე დაუმატეს მოსამართლისთვის წყლის შესხმის ფაქტზე ხომ ამ პირობებში გვიწევს არსებობა და ცხოვრება და გადარჩენა არ გადარჩენის საკითხზე და ზღვარზე ვარ და ძალიან უხერხული არის და უხერხულზე მეტად უფრო დანაშაულებრივი არის ის პოზიცია რასაც დღეს გახარიას და ლელოს პარტია რაც თქვენ ბრძანეთ ეს კითხვები არსებობს რა თქმა უნდა ლელოსთან და როგორც ხაზარაძე მოსკვირის ბოლოსთვის ის იქნება მზად კითხვებს უპასუხოს განსაკუთრებით არსებობს ერთი მნიშვნელოვანი კითხვა რომელიც პოლიტიკურთან ერთად მორალურ კატეგორიებსაც შეიცავს ეს არის ვთქვათ კოლეგა კოალიციის ლიდერების პატიმრობის პირობებში არჩევნებზე გასვლის გადაწყვეტილების მიღება რამდენად მიზანშეწონილია შეიძლება იყოს გამართლებული თუმცა ამას ალბათ თვითონ ლელოც უპასუხებს ამოწურულია თუ არა საუბრის რესურსი. თქვენ ხომ ერთმანეთს ძალიან კარგად იცნობთ. თქვენ ხომ ბრძოლაში ყოფილხართ ერთად. თქვენი ლიდერები ერთ კოალიციაში ყოფილან, ხო იგივე მელია, ხაზარაძე, მაგალითად ზურაგირჩი, ხაზარაძე, ელენე ხოშტარია. ეს ერთი გუნდად უმუშავიათ მათ. აი, რატომ ვერ ხერხდება ერთმანეთის დარწმუნება პროცესში
რა არის უფრო თქვათ შედეგზე გამსვლელი პოზიცია. გილაპარაკიათ, გიდებატიათ, გიჩხუბიათ, აი ყოფილა ისეთ შემთხვევები, როდესაც დარწმუნების რაღაცა ელემენტები გიგრძნიათ თქვენი მხრიდან ან მათი მხრიდან. ეს დამთავრებული პროცესია და ეხლა მხოლოდ ეთერებით ესაუბრებით ერთმანეთს თუ თქვენ ფიქრობთ რომ კიდევ არსებობს შეხვედრების ურთიერთობების შესაძლებლობა მიუხედავად იმისა რომ თქვენი სამი ლიდერი სამწუხაროდ სავარაუდოდ მესამეც მომავალ კვირას უკვე იქნება საკანში. ჩვენ ცდელობა დისკუსიის გახსნის და ამ საკითხის მსჯელობის ჯერ კიდევ 3 თვის წინ გვქონდა ეგრეთ წოდებულ სალომე ზურაბიშვილის ფორმატში და ჩვენ იმიტომ გვინდოდა იმ თავითვე გაგვეხსნა ამ საკითხზე მსჯელობა და დისკუსია რომ დღეს უკვე მკაფიო პოზიცია გვქონოდა თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობა არ მონაწილეობის საკითხზე, მაგრამ იქიდან მივიღეთ ის პასუხი, რაც მივიღეთ და კი აღნიშნე კიდევაც ეთერის დასაწყისში, რომ ჯერ სუსის შემოგდებულ თემას უწოდებდნენ ამას, შემდეგ არამომგებიან პოზიციას და ყოველთვის არიდებდნენ ეს კონკრეტული პარტიები, ვისაც დღეს მეტნაკლებად გაცხადებული აქვს თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობის პოზიცია, არიდებდნენ თავს და ხურავდნენ ამ საკითხზე საუბარს. ეს თქვენი მხრიდან საბოლოო პოზიცია. შეიძლება რამე ფაქტორმა შეცვალოს ეს პოზიცია. პრინციპში რასაც ლელო ამბობდა, რასაც კახარი ამბობდა, რომ ბოლო წამამდე დავიტყველებთ თავს იმ წინ წრებით გაკეთებული განცხადებით, რომ ჩვენ არ გავდივართ თვითმმართველობის არჩევნებში, ვინაიდან რაღაც ფაქტორები არსებობს, გარემოებები არსებობს, შესაძლოა რაღაც შეიცვალოს და ამიტომ ჩვენ დაგვჭირდეს მე საკუთარი სიტყვების უკან წაღება, ამიტომ არ ვიჩქაროთ, ხომ ამას ამბობდნენ. ამ შემთხვევაში თქვენ გამორიცხავთ, რომ ასეთი რაღაც ფაქტორები დადგეს, წამოვიდეს ხელისუფლება თვითმმართველობის არჩევნების წინ განსაკუთრებით მას სჭირდება, ხომ? ახლა როგორც თქვენ ბრძანებთ თქვენი მონაწილეობა არჩევნებში, წამოვიდეს დათმობებზე, მათ შორის აი ამ დრაკონული კანონების რაღაცა უკან წაღებაზე, მათ შორის პოლიტპატიმრების გათავისუფლებაზე უამრავი საკითხია, მიუხედავად იმისა, რომ პატიმრები ამბობენ, რომ ჩვენი თარი ვაჭროს არავინ. მაინც შესაძლოა თუ არა, რომ აი რაღაცნაირად დათმობა იყოს ისეთი, რომელიც ამ ნაბიჯს გადაგადგმევინებს. თქვენი სამი პოლიტპატიმარი ლიდერის პირობებში მით უმეტეს. ჩვენ თავიდან გვქონდა ნათქვამი, რომ არსებობს აქ დათქმები. ამ დათქმების შესრულების შემთხვევაში ბუნებრივია ჩვენ სხვა პროდასავლურ პარტიებთან ერთად აუცილებლად მივიღებთ თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობას. რა არის ეს დათქმები? ეს არის ახალი საპარლამენტო არჩევნები ქვეყანაში და ეს არის განთავისუფლებული პოლიტიკური პატიმრები. ეს არის ის ორადორის პირობა, რომლის შესრულების შემთხვევაშიც კოალიცია ცვლილებისთვის აუცილებლად მიიღებს თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობას, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ამ ქვეყანაში ახალი საპარლამენტო არჩევნები არ ჩაინიშნება, რომელიც არის ამ კრიზისის განმუხტვის ერთადერთი გზა რეალურად და რომელიც არის აი იმ საპროტესტო ნაწილის, რომელიც უკვე 9 წელზე მეტია ქუჩაში დგას მთავარი მოთხოვნა, ჩვენი კოალიცია ბუნებრივია არაპირებს ქართული ოცნების რეჟიმის ჩაბეტონების მცდელობაში მონაწილეობას და თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობას. ჩვენთვის ეს არის და ჩვენ სალომე ზურაბიშვილის მოდელი როდესაც იმან თქვა რომ ან იქნება ეს არისო პლატფორმის პოზიცია, რომელშიც არის პოლიტიკური ოპოზიციის ნაწილი, ან ჯერ საპარლამენტო არჩევნები, ან ერთდროულად საპარლამენტო და თვითმმართველობის არჩევნები. ამ მეორე ვერსიას თქვენ კომპრომისულ ვერსიას და განხილვად ვერსიად თვითმმართველობა და საპარლამენტო დიახ. თუ ეს იქნება ერთად ჩანიშნული და ჩვენ გვეცოდინება თარიღი, რომ ერთ დღეს პირობითად 4 ოქტომბერს ინიშნება ორივე არჩევნები, ბუნებრივია ეს ჩვენთვის არის უკვე ის მოთხოვნა, რომელიც დაკმაყოფილდება და შესაბამისად მივიღებთ კიდევაც მონაწილეობას. ამას აქვს ხო ალბათ თავისი პარალელური მოთხოვნებიც. ამ ცესკოს პირობებში, პატიმარი ლიდერების პირობებში. რა თქმა უნდა, მაგიტომ ვახსენე რეალურად, რომ პოლიტპატიმრებიც აუცილებლად უნდა იყვნენ გათავისუფლებულები, ეს არის აუცილებელი პირობა და შემდეგ ბუნებრივია კალანდარიშვილი, რომელმაც გადაწერა და გააყალბა 2024 წლის არჩევნები, ამ პროცესს არ უნდა ხელმძღვანელობდეს ნამდვილად. თქვენ ახსენეთ ქუჩა, პრინციპში, რასაც მე ურთიერთობ აი საზოგადოებასთან, ვინც ევროპული აქციების აქტიური მონაწილეა და კბილებით უჭირავს დღეს რუსთაველიც და ზოგადად ეს პროცესიც, მათი განწყობა იხრება არჩევნებში საერთოდ მონაწილეობაზე უარზე კი არა, საერთოდ არანაირ თანამშრომლობას ისინი არ განიხილავენ მით უმეტეს თვითმმართველობის არჩევნებზე გასვლას. მაგრამ როდესაც ლელოს წარმომადგენელი ჩვენ აქ გვეუბნებოდა, რომ კვლევები ამბობს, რომ
საზოგადოების უფრო დიდი ნაწილი, მათი აღმოჩენილი ყოველ შემთხვევაში არჩევნებზე გასვლის მომხრეა. თქვენ გაქვთ რაიმე მსგავსი კვლევა, ან გაუზიარებია ვინმეს ასეთი კვლევა, ან თქვენ გაგიკეთებიათ, ამ პულსაციას გრძნობთ სხვა ასე ვთქვათ, საზომებითაც, არა მხოლოდ იმ პირადი კომუნიკაციით, რაც რუსთაველზე შეკრებილებთან შესაძლოა გქონდეთ, პატიმრების მშობლებთან და ასე შემდეგ. მე არ მეგულება დღეს ადამიანი, რომელიც თვლის, რომ სახელმწიფო არის მიტაცებული, არჩევნების შესაბამისად არის მიტაცებული და ამ ქვეყანაში ეს არჩევნები პრინციპში აღარ არსებობს და იმხრობოდეს თვითმმართველობის ფორმალურ არჩევნებში მონაწილეობას. ლაკმუსის ქაღალდი იყო ირაკლი კუპრაძის მიერ გაკეთებული განცხადება და მე ის კრიტიკის მთელი ტალღა, რომელიც წამოვიდა ლელოს მისამართით. მე გულწრფელად გული მწყდება რეალურად, იმიტომ რომ ლელო არის ის პარტია, რომელიც ამ ბრძოლის ავანგარდში იყო და ძალიან არ მინდა რომ ამ თავიანთი გადაწყვეტილებით პირველ რიგში დააზიანონ თავიანთი პარტია და მე ყველაზე მნიშვნელოვანი ეს ბრძოლა და ეს პროტესტი დააზიანონ რეალურად და პროცესის ნორმალიზება მოახდინონ ამ შემთხვევაში და გულით ვუსურვებ მათ, იმიტომ რომ მათ პარტიაში ჯერ კიდევ მსჯელობა მიმდინარეობს და იქ არიან ადამიანები, რომლებსაც საღი აზრი აქვთ და ეწინააღმდეგებიან. მე არ ვიცი რა კვლევა აქვთ ჩატარებული, ჩვენ ეს კვლევა არ გვინახავს რეალურად. თქვენ იცით რომ ლელოში არ არის ერთსულოვნება? დიახ, ვიცით რომ არ არის ერთსულოვნება ამასთან დაკავშირებით. მათ შორის და ვისურვებდი რომ საღ აზრს ემარჯოს ამ პარტიის შიგნით რეალურად, იმიტომ რომ ფაქტია ის კვლევაც არ არის ამ პარტიის შიგნით საკმარისი, რომ საბოლოოდ ეს გადაწყვეტილება მიიღონ. ეს იქნება ლიკვიდაცია ამ პარტიის გრძელვადიან პირობებში აუცილებლად პოლიტიკურ ხარაკერს გაიკეთებს აღნიშნული პარტია და ამ პროცესის დასამარება იქნება და აღიარების მიცემა ქართული ოცნებისთვის უმძიმეს. მადლობა ანა გოგოლაძის კოალიცია ცვლილებისთვის წევრს, რომელიც პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.